Minnet armağan ediyor. Kartuğlu müzik iskori peybi, virtüöze bi, kia sadak işvili, tatu japarize, tat resyon, bila para kept. Ez rai, შემდგომ გაგრძელდება სხვა ეთერში და ასევე ეს ექსპერიმენტები და დღეს ვლაპარაკობთ მუსიკაზე როგორც რიტუალზე. ხა. და ვიწყებთ იმაზე რომ რომელი ინსტრუმენტი შეიძლება პირველი ადამიანს მოეფიქრებინე, ხო? ესე იგი ჯერ იყო ისეთი რიტუალები, როდესაც მუსიკა ასრულებდა შუამავალს ადამიანსა და ბუნებას შორის. წვიმას იცხოვდნენ და რას აკეთებდნენ? დაუშვეს, როცა წვიმას იცხოვდნენ, დაც ვაჩვენებ. წვიმა მოყავდა, თუ არ მოდიოდა. თუ არ მოდიოდა? საინტერესო. Ay sen bu kavda çıkmaz uzaktan. Ha. Anda ne diyor biz dur. Aha. Tu. İrme biz kuam kardeş mi irboden? Aki de nashin ne diyorum? Benim kardeş amoy kuanı mı ne rastu kıraudan? Aha da var şimdi. Aba. Şeşin ne buldun? Şeşin ne buldun? Tak, tabi bu da nisriyani monadire. Moklet, musika, pirval rikşi, cer, iko rituali bu ne basa da adamiyan şoriz. Çoğule bir ikenep den rogurt, ay da uşat gual var uçay gurut, ima gamu eza hebinat. Nadir o biz durasun, nadir im ikitken gamu erika, sadas monadire bir kutay bodin. Mere kanvitareba, moitana es, oca gaçta religiya. Rituali gaçta ukuye gmertan urtiertobaşi da samkvidrebeli. Da i çuen gvak adrebi magalit vaçvenot romelime an Tibetis rituali vaçvenot. Da upro sakhieri ro gaiqos ra vaçvenobt kadrebs Tibetis da musikam aseve ro gadainatsla religiashi kho davshe tsarmartul eklesiashits bashin shamanebi arsebobden romelits gmertan transshi agdebden ai daiqo Tibeti da tkhovt mousmino zalyan zainteresova. Ესე იგი მე თან მოусმინოთ მუსიკას, თან შევხედოთ, თან მე აღვსმინე რას. როდესაც გადაინაცვლა მუსიკა რელიგიაში, ეს გახდა კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის. ეს აბსოლუტურად ყველა რელიგიაში სხვადასხვანაირად მუშაობდა მუსიკა. ეხლა უყურებთ დაუშვათ ტიბეტის რიტუალს. Şemdgom çünkü gökne basaşöyle bana unakot aseve Krishna idebi da mere rokur kadmoyna sula magalitat a musikam show biznesi. Hipepis muzdravobashi zhan popularuri iqo Krishna, chven kargat vitsnot George Harrisonis shavi da Indoetshi iqo Ravi Shankartan da
საერთოდ ბუდიზმი ძალიან გატაცებული იყო მთელი ხიპური მოძრაობა. ასევე რელიგიიდან მუსიკამ გადაინაცვლა და უშუალოდ უკვე კომპოზიტორის მუსიკაში. ჩვენ კომპოზიტორებს ძალიან მრავალი საუკუნების უკან არ ვიცნობთ ავტორებს. ავტორები გაჩნდნენ აი ბაროკოს მუსიკა როცა გაჩნდა, მონტევერდი და ესეთი კომპოზიტორები და დანარჩენი კომპოზიტორების სახელი და გვარები არც კი ვიცით, იმიტომ რომ ბერძნების დამწერლობა ნოტური დღემდე ამოუხსნელია და ავტორები არც ვიცით, მაგრამ ეს ავტორები რა თქმა უნდა არსებობდა. Da klasifikasiya mieca ukve musikas rogorc daerkva khelovneba rituvalidan gadmovida ukve khelovnebis perodikts siamunebis miigebis da sulierebis gasamdidrebel tsik musika tsotskhali organizmia ras minda khaze gaosva da is itsqebs sitsotskhles da sakhe sitsulis rogorc adamiani imtoro musika aseve droshi arsebobs adamians da musikas aqs ertsnairat dabadeba pirveli notidan mere sitsotskhle განვითარება და დასასრული. ამიტომ მე მუსიკა როგორ ცოცხალს. ეხლა ჩვენ უყურებთ კადრებს. აქ ინდიელები არიან, ინდიელების რიტუალია და ეს გადმოძახილი არის ინკების და მაიას ტომების რა, რომელიც დღეს უკვე მაგალითად სცენაზე სრულდება და უკვე შოუ ბიზნესის ნაწილი გახდა. ხო, ეს უნდა მეც უკვე სანახაობა. უკვე სანახაობრივად, ესე იგი მუსიკა აბსოლუტურად რასაც შეცდავაზებ, იქ მოყვება. Da ამიტი არის აბსოლუტო როგორც აი წყალს თუ კარგად დაუჭერ ხელებს დალევ თითები თუ ესე გაშალე დაგემორება გესმის მუსიკას უნდა შეთავაზო აი ეს ხელები რომ მიიტანო შემსმენელთან როგორც მოექცევი ისე გექცევა თუ ესე მოექცე და ვერ მიიტან ვერაფერს გზაში დაგემორება რა აი ეხლა უყურებთ უკვე რეალურ რიტუალს ინდიელების არა შოუ ბიზნესის კადრებს რა თუმცა სანახაობა მაინც არის არა თუ ჩვენთვის ეგზოტიკურია იმიტომ აღვხვით ხო რატომ მოვიტანე ეს ჩვენ თუ გახსოვთ წინა გადაცემაში ვიზუალი და მუსიკა ხო და ამ შემთხვევაში ესე იგი მე მაშინაც ვიძახე რომ მუსიკას ვიზუალი სუახლოს დარბაშიც რო უსმენ შენ უყურებ სიმფონიურ ორკესტრს სახში თუ უსმენ მაშინ ოთახის ატრიბუტიკას ხედავ ხო ან ვიღაცა შემოვიდა გავიდა ძალაუნებლად ეს ვიზუალი სუ არსებობს მუსიკასთან ერთად სუ არის ამიტომ ეს ხელისშემშლელი ვერასდროს ვერ გახდება იმიტომ მუსიკა ცხოვრობს შენთან ერთად ეხლა ნახოთ მაგალითად აფრიკული ტომების რიტუალი სადაც აი რიტმიკა რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ლათინური რიტმები დაცოც ვალაპარაკებთ მე და ეს უფრო იტყვიან ანუ განსხვავება განსხვავება აი აბსოლუტურად სხვა რიტმული საწყისი აქვს განაში დაუშვათ ვერც იტყვიან ეს მუსიკა ისინი ცხოვრობენ კი არ ცეკვავენ გესმის ეს აბსოლუტური ნაწილი ამათ მოდი მომუშავე ცოტა მარტში არის კი, კი, კეთილი. განავნახეთ ახლა ნახოთ აბსოლუტურად განსხვავებული მიხედავთ აფრიკის კონტინენტზე ზულუს ტომის ასევე ცეკვა და რიტუალი ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ საერთოდ რიტმის შეგრძნება აფრიკის კონტინენტზე აბსოლუტურად განსხვავდება ყველა დანარჩენი კონტინენტისგან ეს არ ნიშნავს რომ რომელიმე კონტინენტზე ნაკლებად საინტერესო რიტმული სულათებია მაგრამ აფრიკელებს აქ განსხვავებული შეგრძნება რიტმის მიერ. უფრო რიტმზე აგებული რიტუალები ჰქონდათ და ამ რიტუალებით აღწევდნენ ამ კავშირებს რა და აი ახლა ნახავთ ჩვენ და ზულუს კადრებს და მე როცა გადაინაცვლა ეკლესიაში ხო? კათოლიკურ ეკლესიაში აბსოლუტურად სხვა ფორმა მიიღო. ორგანი გაჩნდა. და საერთოდ სხვა დატვირთვა მიეცა რა, ესე იგი კითხვის დროს როცა კითხულობდნენ სახარებას, ევანგელიას კახან კათოლიკურში ვა ალკოპტ ორგანის თანხლებით ეს უფრო ადამიანთან იოლად ეს მისატანი სიტყვა ხდებოდა იმიტომ რომ ფსიქოლოგიურ და სულიერ ზემოქმედებას ახდენდა ადამიანზე მუსიკა ხო ადამიანებისთვის ვინც ესწრებს და აი მოусმინოთ და გავიხსენოთ ეს შეგრძნებები და რა თქმა უნდა ყველა მაყურებელმა ეს ვიცით მაგრამ როდესაც ამ კონტექსში მოვიხილავთ კარგია რომ თან მოისმინოთ ესე იგი ჩვენ ხედავთ ახლა კათოლიკურ მესის წირვას და
ეხა აბსოლუტურად განსხვავებულ წირვას ნახავთ ეხა გოსპელის, რომელიც კონცერტსაც კი გავს. შაბიშტილება დაგჩებათ რომ რაღაც ძალიან მაგარ კონცერტს ხარ ამ შემთხვევაში. Და უცნაურია ეს რიტუალები ასევე არსებობს აი გოსპელს უყუროთ ფანტასტიკური. Esas tavuk şeyleri var. Da çoda dit kans bavuş mu yoksa kar kasiye de davut gibi. Anybody in here ever called him? I mean, when you got in trouble, didn't know what to do, but you opened your mouth, you didn't have a sophisticated prayer, but you just said, Jesus, I need your help. And while you were calling, he came in a hurry. Touched your body, touched your mind, delivered you out of your trouble. Fantastikuria, nu karkhasiadze gaqinebs da. Nu ai rogo ramo tsaqvid eklesiashi, rotsa itsirios gelutsba eklesiashi. Qolaperis mu uprom nishovos da sulies da tavars udavanebo da. Da, tveni tanamshromeli ambobs ro. Ratkmaunda agar dagezareba qoval kuras eklesiashi tsasvla aset kontserts rotsa estrebi. Ratkmaunda da, esegi absoluturat ararsebobs forma, romelis sheleba ipos miugebeli musikistvis. Razets ar unda iqos laparaki, gesmes kontaktivi bunebastan, kontakti adamiansan, kontakti gmertan, rasats me vizaghti ro adamiani qalibdeba sami ramit, kontakti bunebastan, kontakti gmertan da kontakti adamiantan, es sami ragatsa komponenti romeligatsa ro moshlilia, adamiani srulqopilebas wer gznobs. Da musikas es qolaperi aqs, tavistav, shen musikit shegilia dabrunde ak qolgan. Atkomunda es wer gaxteba teli tskhovrebis ჩამონაცვლებელი ვერც ბუნების ვერც ღმერთის მაგრამ გზას ყოველთვის გაგიოლებს დასაბრუნებლად ან გაგახსენებს აი ამიტომ ცოცხალი ორგანიზმია ის ისე ცოცხლობს როგორც ადამიანი და აბსოლუტურად ადამიანი თუ ჩააგდე სადღაც ყინულოვან ოკეანესთან იქ სხვანაირად ქმედებს ხო ხო და ეხა და იგივე მუსიკას შეუძლია გახდეს ანტიპროპაგანდა. თუ დაუშვათ ვაგნერი იყო ფაშისტების პროპაგანდა, შოსტაკოვიჩის ლენინგრადული სიმფონია გახდა ფაშიზმის ანტისიმბოლო. როდესაც აი მოусმინოთ ეხა, როდესაც ამ მუსიკას ადებდნენ გერმანულ აღლუმებს აბსოლუტური ზიზღი და იზგიჩდებოდა პროტესტი ფაშიზმის წინააღმდეგ. მუსიკა ამ შემთხვევაში ანტიპროპაგანდაც მუშაობს, როგორც შეუძლია იყოს პროპაგანდა. ეხა ძალიანაც ჩვენ არა გვაქვს ეთერი არ გვაქვს საშუალებას თავიდან უნდა მოგასმინოთ ეს არის პრინციპში აღებულია ბოლეროს პრინციპი ასტინატოს პრინციპი მალერის მალერი მეთქი რაველის ბოლეროსი მალერი გადავარდი წინა გადაცემაში და ესე იგი ერთი გამეორებადი ფრაზა რომელიც მეორდება ნელ-ნელა იმატებს და იმატებს რომელიც უფრო საშიშ და საშიშ ხდის ამ მარშს ზუსტად თუ გახსოვთ ბობ ფოსთან პროპაგანდული ფაშისტური სიმღერა ბავში და როგორ ხდებოდა ისეთი საშიშროსა ემატებოდნენ და ემატებოდნენ ეს პრინციპიც ჩადებულია რა თქმა უნდა ბობ ფოსი უფრო მეურადია ვიდრე შოსტაკოვიჩი ამ შემთხვევაში პირველად შოსტაკოვიჩმა გააკეთა ეს თავის ამ სიმფონიაში და როგორ საშიში ხდება როდესაც ტუწი ისმის სიმფონიური ორკესტრის და გეშინი ამ სვლის ამ ნაბიჯების რა რასაც ფაშიზმი ერქვა და და მე ხა როგორ შეიძლება რომ მეუღალატო ჩემს ქართველობას და ქართველიც რო არ ვიყო არ არსებობს ისეთი მუსიკა ღმერთთან მისასვლელი როგორც ჩვენ ქართველებს საგალობლები გვაქვს ეხა არ გთავაზობთ მე ვენახოს ტრადიციულს ეს ცოტა ჩვენი კუთხის ვენახია სხვანაირად შესრულებული მაგრამ არის აბსოლუტურად გენიალური მოусმინეთ
ძალიან დიდი მადლობა საქართველოს აიმისთვის, რასაც უყურებდა უსმენ და ძალიან დიდი მადლობა ღმერთს, რომ მე გავჩნდი საქართველოში. უბედნიერი ადამიანი ვარ და უბედნიერი ვარ ჩვენ ქართველები, რაც არ უნდა გასაჭირი არსებობდეს ქვეყანაში, ჩვენ ისეთი მადლი გვაქვს ღვთის, რომ ჩვენ არ გვაქვს უფლება არ ვიყოთ ბედნიერები რა. შეიძლება ესე ჟღერდეს რუსულად ბედნიერი. მაგრამ ჩვენ ვართ ბედნიერები. ესეთ ასე რომ ტბილი გემრიელი კარგი მუსიკა როგაქვს. კი. ხო და ეხლა მინდა ვთქვა რომ ჩვენ გავაგზელებთ ჩვენს მუსიკალურ ექსკურსს, ესე ვთქვა. და შემდეგ ბლოგში შემოგთავაზებთ ინსტრუმენტების ისტორიას, რატო გაჩნდნენ ეს ინსტრუმენტები, რა სახით, რა საკეთებდნენ, ასევე გვეყოლება სტუმარი, მესაყვირე კემო ჩვენი და ჩვენ ვეცდებით რომ თქვენ გასიამოვნოთ, გაჩვენოთ ისტორია ინსტრუმენტების და ასევე გაჩვენოთ ეს ინსტრუმენტები როგორ არსებობენ ჩვენ ხელში. კარგი, გავიდეთ მაშინ. და მუსიკით გავ აუ კარგი. ჩვენ ახალ მუსიკის დღეს ჩვენ სულ მუსიკა უნდა იყოს რა. აუ ცილებით.